არა და ასე შემდეგ. თავისთავად არასწორია. მე მაგალითად გონია რომ ქართულ ოცნებას არ უნდა მისცემოდა ის კომფორტი, რომ აი ესე მედია საშუალებებით იყოს პრაქტიკულად საუბარი პრეზიდენტსა და უმრავლესობას შორის, პრეზიდენტსა და მთავრობას შორის, ან პრეზიდენტ წარმომადგენელსა და მთავრობის წარმომადგენლებს შორის. იმიტომ რომ ამითი გარკვეული გაგებით ოცნება გათავისუფლდა რაღაცა წნეხებისგან, როდესაც მაგიდაზე იმავე არგუმენტებით, ესე არტოები მაგიდას და ბოლომდე იმ პროცესში ხარ, შესაძლოა შედეგი მეტი ყოფილიყო. მაგრამ ჯამში შედეგად ჩვენ გვაქვს ის, რომ სახელმწიფო ესე